გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ გავაკეთოთ პატარა ელექტროშოკერი. 1000 გამომწერზე ავედი უკვე, რისთვისაც ყველას დიდ მადლობას გიხდით. რომ ვისაც არხი არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ. დროა რომ დავიწყოთ. ვიწყებ აწყობას. რაც დაგვჭირდება არის, ანუ ეს არის ყველაზე მარტივი ასაწყობი, ეხა რომელსაც ვაწყობ და მოდი დავიწყოთ ეხა. შემოვახვით ამას მთლიანად შავ იზოლენტას. შავი იზოლენტა გადავაკარი და აი ესე გამოიყურება. აი მეებს გავუკეთებთ. დავუყენებთ ესეც ორ ცალს. დავაწებოვებთ ცოტა ცერად, რომ იყოს გადახრილი. დავაწებოვე. ეხა ამ სადენს შემოვახვევ, კარგად მიეკროს. მოვახვევთ შავ იზოლენტას. მორჩი გაკეთებას გამოვიდა აი ესეთი. შევაერთოთ ელემენტი. შევაერთე, ხა უკვე გააქტიურებულია და მხოლოდ აი ამ ღილაკზე დაჭერაღა უნდა. ამ ვიდეოში სულ ეს იყო მურჩი გაკეთებას და მე მგონი რომ კარგი გამოვიდა. კომენტარებში დამიწერეთ შემდეგი ვიდეო რაზე გინდათ რომ გადავიღო. მოიწერეთ ჩემი გვერდი Instagram-ზე და TikTok-ზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. გეტყვით იმას, რომ ეს არ არის სათამაშო. მე ახლა დაგემშვიდობებით, არ დაგავიწყეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში.